ფინანსებს აგვისტოს ომის შედეგად დაჭარბული ქართული სოფლების დანაშენიანება. სარჯენტო როიტერი ერთწოდებულ სამხრეთ ოსეთის ქართულ სოფლებში დაწყებული მშენებლობით ინტერესდება. სტატიის ავტორი აღნიშნავს, რომ ქართული მხარე მშენებლობის დაწყებას ეთნიკურ წმენდას უწოდებს მაშინ, როცა თვითაღიარებული რესპუბლიკის ლიდერი ამ ფარს წინგადადგმულ ნაბიჯად დაფასებს. Самхрет осети дангреул картул соплепши ганашенианебас гекмавс. Ам сатаурит акуэкнэбс статиас британული сааგენტო Ройтерси. Регионში არსებული დაძაბული ურთიერთობების ფონზე самхрет осети მიტაცებულ картул соплепში მშენებლობას გეკმავს, წერს სტატიის ავტორი. Сааგენტოს მიერ გადაღებულ ვიდეო კადრებში კარგად ჩანს სოფელ თამარაშენში დაწყებული სამშენებლო სამუშაოები. Если вы сами посмотрите, თქვენ ხედავთ, რომ აქ ყველაფერი დამწვარი და განადგურებულია. საომარი მოქმედებები ამ ტერიტორიებზე მიმდინარეობდა, შენობები დაინგრა და მათი აღდგენა შეუძლებელია. ხის სახლების მშენებლობა უკვე დაწყებულია. ჟურნალისტი აღნიშნავს, რომ სწორედ რუსეთია მიტაცებულ ქართულ სოფლებში განაშენიანების მთავარი ფინანსური წყარო. რუსეთმა 1 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯა გაღატაკებულ რეგიონში 2008 წლის ხუთდღიანი ომის შემდეგ. კედლების ნაწილები, რომლებიც ამ სახლებიდან დარჩა, ჩვენი ტერიტორიის დეკორაციად ვერ გამოდგება. ქართულ სოფლებში ოსების სახლებიცაა, რომლებიც მთლიანად დაიწვა. ერთი ოსურიან ქართული სახლიც არ არის ომის შედეგად, რომ არ დაზიანებულიყო. სახლებს ქალაქის განვითარების გეგმის ფარგლებში ვაშენებთ, რომ ჩრდილოეთით განსაკუთრებით გაფართოვდეს. ახალი დასახლება მოსკოვსკის მშენებლობა უკვე დაწყებულია. Რეგიონში სულ რაღაც 63000 ადამიანი ცხოვრობს და მთლიანად დამოკიდებულია მოსკოვის ფინანსურ დახმარებაზე და სამხედრო თავდაცვაზე. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტმა ლეონიდ თიბილოვმა ოკუპირებული ქართული სოფლების დანგრევის შესახებ ჯერ კიდევ ორი კვირის წინ განაცხადა.